დასრულდა კლინიკებისა და ჯანდაცვის მინისტრის შეხვედრა. შეხვედრა ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი ესწრებოდა და სწორედ ის გვირთდება პირდაპირ ეთერში. სალომე, საღამო მშვიდობის. ბექა, ჯანდაცვის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე მიღებულია გადაწყვეტილება, რომ საქართველოში შეიქმნება მობილური ჯგუფები, რომელიც დაკომპლექტებული იქნება სხვადასხვა სპეციალისტებისგან, როგორებიც არის ინფექციონისტი, რეანიმატოლოგი, ასევე ექიმი, რომელიც უშუალოდ სპეციალიზებულია კორონავირუსის მართვაში. აღნიშნული ჯგუფები მთავარი ფუნქცია იქნება დაეხმარონ კლინიკებს, რომლებსაც ამ ეტაპისთვის არ გააჩნიათ დიდი გამოცდილება COVID ინფექციის მართვის. ეს მობილური ჯგუფები დაეხმარებიან ძიმე და კრიტიკულად მძიმე პაციენტების მართვაში კლინიკებს, ასევე ზოგადად გაუწევენ მონიტორინგს არსებულ სიტუაციას და გამოავლენენ საჭიროებებს ამა თუ იმ სამედიცინო დაწესებულებაში. დღეს მდგომარეობით და დღეს გადაწყვეტილებით 5 მობილური ჯგუფი შეიქმნება, აქედან 2 მობილური ჯგუფი გაემართება საქართველოს რეგიონებში. კონკრეტულად ეს რეგიონებია აჭარა და იმერეთი, როგორც თენგიზ ცერცვაძემ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა. აღნიშნული რეგიონები არჩა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ აქ შედარებით რთულია COVID ინფექციის გავრცელების რისკი და აქ შედარებით მძიმე მდგომარეობა. აქედან გამომდინარე კიდევ უფრო რომ არ გართულდეს ეს ვითარება, მობილური ჯგუფები ერთვებიან უკვე სიტუაციის რეგულაციაში, ხოლო დანარჩენი 3 ჯგუფი ამ 5 ჯგუფიდან ჯერჯერობით დარჩება თბილისში და დაეხმარება სწორედ იმ კლინიკებს, რომლებსაც შედარებით ნაკლები გამოცდილება აქვთ COVID ინფექციის მართვაში. ან გადავედით მეტად უფრო აქტიურ მართვის ფაზაზე და ნამდვილად მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში კლინიკური ჯგუფის გააქტიურება, არა მხოლოდ როგორც ინტელექტუალური საკუთრება და გაიდლაინებზე და თეორიულ ნაწილზე მომუშავე ჯგუფის, არამედ ჩვენი პრაქტიკოსი ექიმების მეტად უფრო ჩართვა ოპერატიული მართვის დონეზე. დღეს 35 კლინიკაა ჩართული, კიდე დაემატება ალბათ 3-4 35 კლინიკა ნიშნავს იმას, რომ მათგან 11-ია მხოლოდ გამოცდილი და 24 კლინიკისთვის ეს ახალი გამოწვევაა, ახალი საქმეა. მათ ჩატარებული აქვს ტრეინინგი, თეორიულად ყველაფერი იციან, იცნობენ გაიდლაინს, მაგრამ ეს ერთია და სულ სხვა, ვიცაც პრაქტიკულად მძიმე ავადმყოფები შემოვა, თან ძალიან მძიმე ავადმყოფები წამოვიდა ამ ბოლო დროს და მათი მართვა და ეს ჯგუფები, რომლებიც სწორედ იმ პირველი ძირითადი COVID კლინიკებიდან არის დაკომპლექტებული, ბუნებრივია ახალ კლინიკებს გაუწევს სერიოზულ კონსულტაციო და დახმარებას და ადრე აუდიტს. შეხვედრის დაწყებისას ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ ისაუბრა აჭარაში საწოლ ფონდის რაოდენობაზეც. მისი ინფორმაციით უკვე არ არსებობს მსგავსი ტიპის პრობლემა ამ რეგიონში და აჭარა აბსოლუტურად მზად არის იმ პაციენტების მისაღებად, რომლებსაც დაუდასტურდებათ კორონავირუსი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ზოგადად COVID ინფიცირებულთა სტატისტიკა მზარდია. თენგიზ ცერცვაძეც აცხადებს, რომ ჯერჯერობით საწოლ ფონდის პრობლემა ქვეყანაში არ არსებობს და არ დაფიქსირებულა არც ერთი შემთხვევა, როდესაც საჭირო იყო თუ პაციენტის ჰოსპიტალიზაცია და ეს იმის გამო ვერ გააკეთეს, რომ არ არსებობდა ამა თუ იმ სამედიცინო დაწესებულებაში პრობლემა. აქედან გამომდინარე ჯანდაცვის მინისტრიც და თენგიზ ცერცვაძეც გვარწმუნებენ, რომ ჯერჯერობით საწოლ ფონდის პრობლემა ქვეყანას არ გააჩნია.